მაშინ ასე გავაგრძელოთ მეგობრებო, მცირეოდენი პაუზის შემდეგ გადაცემა დამზადებულია საქართველოში, გადაცემის მეორე ნახევარში კიდევ ერთი სურპრიზი მაქვს თქვენთვის. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი მამაკაცური ხმა ჟღერდა ეთერში, ფაქტიურად ხუთი ვიყავით. ახლა კი დავაბალანსოთ ეს ყველაფერი და შემოვიდეს დროა ეთერში ქალბატონი. მანდილოსანი, რომელიც ბევრისთვის ნაცნობია მხოლოდ სახელით და გვარით. Zog წარმოდგენა აქვს თუ როგორ გამოიყურება ის, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ფართო მასები მას ჯერ ისე სრულად არ იცნობენ და ამიტომ სწორედ ახლა მინდა კიდევ ერთხელ გავაცნო ის საზოგადოებას. საბინა ჭანტურია, რომლის სიმღერაც რამდენიმე ხანია უკვე, რამდენიმე თვეა ტრიალებს ჩვენს ეთერში, რაც ძალიან გვახარებს და საკმაოდ მოთხოვნადი აღმოჩნდა ეს სიმღერა. ობობის ქსელი გახსოვთ და ბრავო რეკორდსთან ერთად ჩვენ შევძელით საბინას საიამ სიმღერის წარდგენა ჯერ კიდევ თაკოს ეთერში. ამჯერად საბინა ჩემთან არის სტუმრად, ჩამოვიდა შვედეთიდან, როგორც ვიცი. მოგესალმები საბინა. გამარჯობა. გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი ხმა კიდევ ერთხელ ჩვენს ეთერში და მე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ სამწუხაროდ საბინას ჯერ არ აქვს ახალი სიმღერის ჩანაწერი ქართულ ენაზე. თუმცა უახლოეს მომავალში სწორად მაქვს ხომ ინფორმაცია, რომ ვაპირებთ ახალი სიმღერის ჩაწერას. აუცილებლად, მომავალში. კი ბატონო, დავიწყოთ იქიდან, თუ ზოგადად ვინ არის საბინა ჭანტურია და სად მოღვაწეობს ის და მოღვაწეობდა აქამდე. საკმაოდ უკვე ზრდასრული ადამიანი ხარ და აქამდე შენი სიმღერები ესე საქვეყნოდ არ ჩანდა. სად იყოს აქამდე საბინა ჭანტურია? სად ცხოვრობდა, სად მოღვაწეობდა და რა საქმიანობდა? ხო, დედა შემი შვედია და მამა სოხუმიდან არის. მამა წარმოშობით სოხუმიდან არის, დედა შვედია. დიახ. ანუ შენ ცხოვრობ შვედეთში? დიახ. ძალიან ახლოს კოპენჰაგენში, დანიაში და და მე აქ შეიძლება ვარ საქართველოში, ძალიან მიყვარ საქართველო და სამჯერ ოთხ ჯერ ერთი ანუ ხშირად ჩამოდიოდი ბავშვობაშიც? არა, როცა 12 წლის ეს იყო პირველი ჯერ. პირველად 12 წლის ასაკში ჩამოხვედი. დავიჯერე, რომ მამამ იყო ჩაღა ასე და ქართული გასწავლა, რახან დედა შვედია. თუ საიდან ქართული ენის ცოდნა? იცი რა არის, ონლაინ კურს არის მალმე უნივერსიტეტში. და იქ სწავლო. კი, და მამასთან ერთად კი, მაგრამ ხო. მე მშვიდება პრაქტიკა და პრაქტიკა გჭირდება, კი ბატონო. მე მის თითქმის ყველაფერი მაგრამ. მე დარწმუნებული ვარ, სისხლი თავისას იზამს და შენ ძალიან კარგად ისწავლი ქართულს. რაც შეეხება სიმღერას, როდის სამღერდი პირველად? რამდენი წლის იყავ? კი, ანუ 10 წლის. 10 წლის ასაკში. Ну, როგორც ბავშვი, კი, მაგრამ უფრო სერიოზულად 10, 12 და ასე შემდეგ. ძალიან მაინტერესებს რა ენაზე მღერი შენს, ანუ მშობლიურ ქვეყანა ამ შემთხვევაში შვედეთს გულისხმობ და არის თუ არა იქ რაღაც სერიოზული ჩანაწერები და ალბომები გამოშვებული შენგან? გაქვს თუ არა ალბომი? კი, ახლა შვედეთში მინი ალბომი, ეს იქნება 4, ანუ 5 სიმღერა, ჩემი სიმღერა, მუსიკა და ტექსტი მე შევადგინე და ეს აპრილი იქნება პრეზენტაცია. აპრილში. დიახ. იქ შვედეთში. დიახ. ხუთივე სიმღერა დავაკონკრეტებ, ხუთივე სიმღერა შენი შექმნილია? დიახ. მუსიკაც და ტექსტიც. ორივე. ხოჩო? კი, და მე თარგმანი იქნება, ანუ მომავალში ქართული ვერსია.